წყალი რომ არ გვაქვს, ხახვი გახმა, მოუწავი. ეს აი ყველაფერი ხმება, აი კომპოსტოა გახმა. აი ციტრი მქონდა და ციუბე დაიწყე მანაც გახმობა, არ გაწვიმდა. ეს ველოდები წვიმას, რომ მოსავალ რომ გორმე რამე მივიღოთ. დისოლის დასახლების მაცხოვრებლები უკვე 20 წელია სარწყავი წყლის გარეშე არიან. წლების წინ აჭარიდან ჩამოსახლებული მოსახლეობა დღემდე წვიმის წყალს იყენებს. სარწყავ წყალთან დაკავშირებული პრობლემების გამო დამუშავებულ მიწაზე მოსული მოსავალი აღებამდე ხმება. სარწყავი წყალი სულ არ არის. აი ასე უმუშაოთ მთელი წელი, მაინც არ გვაქვს მოსავალი. მთელი წელი ასე ვთოხნით კიდე, რა ვიცი, დროხას ვინახავთ. აი მე ვარსებობთ. მეტი შემოსავალი რამე არ გვაქვს. სარწყავი წყლის გარდა მოსახლეობას სასმელი წყლის პრობლემაც აქვს. სოფელში წყალი გრაფიკით 15 დღეში ერთხელ მოდის. ასე დააყენებული გვაქვს ბაჩონკებში, დააყენებული გვაქვს ბაკებში და აი ესე ვიბანთ ხელს იმ ბაჩონკებიდან სვამ წყალს. ამდენი ხანია ისე. ამდენი ხანია, ამდენ 14 წელი აქვს ცხოვრობ. დისოლის მთავარი პრობლემა ოფიციალური სტატუსის მინიჭება. დასახლებას არ აქვს საკუთარი ტერიტორია, არც სახნავს ათეს მიწები და საძოვრები. 21 წელი აქვს ცხოვრობ ავსოფეში და 21 წელი იგი 21 წლის განმავლობაში აერისიოთ ჩამოგდებული. არც მიწისავართა და არც ის. სტატუსი ლაპარაკი ზედმეტია. როგორმე ჩვენ ეს სახლები გავგიფორმონ, ეს მიწა დაგვიკვიდრონ. ეს ცხოვრება დავიწყო ჩემი თავი, მე უნდა ვიცოდე მე ვისთან საცხოვრო, როგორ ცხოვრო, აპირებს ცხოვრო. სტატუსსა შეიძლება ჩვენ მომზადოთ შესაძლებელი საბუთები, შევედით მუნიციპალიტეტის აგრეგატორში წინადადებით. მუნიციპალიტეტის აგრეგატორ მიიღო გადაწყვეტილება, რის შემდეგაც საჭიროა ახლა ტექნიკური საკითხების მოწესრიგება. ამის შემდეგ მიენიჭება სოფელს სტატუსი. როგორც ბოლნისის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულმა აღნიშნა, უახლოეს მომავალში დისოლებს გარე განათებისა და გზის პრობლემაც მოეხსნებათ. ფაქტობრივად სოფელში ორი ქუჩა მოხრეს, თუ შეიძლება ასე ვთქვას. გარე განათება იწყება, აი დღეს დაიწყება პროექტი გამოდებული გვაქვს. შეიძლება სასმელი წყალი გადაწყვეტილია, რა თქმა უნდა გრაფიკით, ისე რომ ბოლნის ასევე სოფელში შეწოდება. დისოლის მოსახლეობა პრობლემის გადაჭრას ელის, მანამდე კი კვლავ წვიმის იმედად რჩებიან.